ადგილობრივი თვითმართველობის მიერ ორგანიზებული ზაფხულის საღამოები კვლავ გრძელდება. დღეს საღამოს 7 საათზე ვერიკო ანჯაფარიძის სკვერში მორიგი კონცერტი გაიმართება. მასში მონაწილეობას ადგილობრივი მუსიკოს შემსრულებლები მიიღებენ. ზაფხულის საღამოები 7 სექტემბერს დაიხურება. 7 საათზე გელით ყოველას, თქვენ გელით ცოცხალი მუსიკის კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ადგილობრივი შემსრულებლები. იმედია წვიმიანი და ღრუბლიანი ამიდია შეგვიშლის ამაში ხელს და კიდევ ერთხელ გეპატიჟებით ყოველ საღამოს 7 საათზე. და როდის დასრულდება ზაფხულის საღამოები? ზაფხულის საღამოების ბოლო კონცერტი 7 სექტემბერს ჩატარდება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს ჯგუფი ქართული ეფექტი და გოგონათა კვარტეტი ჯაზ კვარტეტი.